Полициям დააკავა პირი, რომელმაც თელავში ორი ადამიანი მოკლა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ცხელყვალზე დაიჭირეს 32 წლის მამაკაცი. Მას დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობისა და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო ტარებისათვის ედება ბრალი. დანაშაული 16-დან 20 წლამდე ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Შეგახსენებთ, რომ თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ლალისყურში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე წარმოშობილი კონფლიქტის დროს ბრალდებულმა ორი მამაკაცი მოკლა და შემთხვევის ადგილი და მიიმალა.